Варьода дацис полицис нумерацияში 01 ჩაანაცვლებს. Ცვლება 15 ნოემბრიდან შევა ძალაში. Საგანგებო სამსახურების სპეციალურ მანქანებს მალე განსხვავებული ნომრები ექნებათ. ნოემბრის შუა რიცხვებიდან მოქალაქეებს ექსტრემალურ სამსახურებში დარეკვა შეცვლილ ნომრებზე მოუწევთ. Сахандро самашово самсахурис телефонис номреби 01 да 011 შეიცვლება ნომრით 111. Састрафо самедицино дахмарების телефонების ნომრები 03 და 033 შეიცვლება ნომრით 113. Газис сааварио самсахурис телефонис номери 04 შეიცვლება ნომრით 114. Сапатруло полициис телефонис номери 022 შეიცვლება ნომრით 122. Срулеба кавширгабмулобис сфероში დაწყებული რეფორმის ნაწილია, რომელიც უკვე მესამე ფაზაზე გადადის. Реформа ევროპულ სტანდარტებზე გადასვლას და ნუმერაციის რესურსის დასაცავად Туристы, როდესაც ჩამოდის ევროპული ქვეყნიდან საქართველოში, მას უკვე არ უწევს რაღაც თავისთვის მისაღებ გარემოში ხდება და თუ მას უნდა გარკვეულ ნუმერაციაზე დარეკვა, რაც მოქმედებს იგივე მის ქვეყანაში, ეს იქნება იგივე ანალოგიური სტანდარტი ჩვენს ანუ სატელეფონო ნუმერაციის მიმართულებით. Имиссис, რომ საგანგებო სამსახურებს ახალ სისტემაზე გადასვლის პერიოდში ტექნიკური პრობლემები არ შეექმნათ, დღეს ეკონომიკის სამინისტროში სპეციალური სხდომა გაიმართა. Სხდომაზე საოპერატორო კომპანიებისა და ექსტრემალური სამსახურების წარმომადგენლები ტექნიკურ დეტალებზე მსჯელობდნენ. ტექნიკურ სამუშაოებთან არის დაკავშირებული, მაგრამ აპრილის თვეში გეოგრაფიული კოდები შეიცვალა, ივნისში შეიცვალა ფიქსირებული და მობილური სატელეფონო ნუმერაცია და ტექნიკური პრობლემები არ დაფიქსირებულა. შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ ეტაპზე იქნება ტექნიკური პრობლემები. Მოქალაქეებს პრობლემები, რომ არ შეექმნათ ნუმერაციის ახალ სისტემაზე გადასვლამდე, ორი კვირის განმავლობაში მათ ძველ და ახალ ფორმატის მოკლე ნომრებზე დარეკვა ერთდროულად შეეძლებათ. Მუშაობის განსაკუთრებულ რეჟიმზე გადადის საგანგებო სამსახურების სადისპეჩეროებიც. Ამ პერიოდში ვიქნებით უფრო გაძლიერებულად სადისპეჩეროც გვექნება გაძლიერებული, ვინაიდან შეიძლება პარალელური ზარები შემოვიდეს და აქედან გამომდინარე ჩვენ ოპერატიულად ვსათვლიქნებით, რათა ადამიანებს როგორც ჩვეულებრივ რეჟიმში მოემსახურო და დროულად მივიდნენ. ნუმერაციის სისტემის ცვლილებაზე 24 საათის მანძილზე მოქალაქეების ზარებს კომპანია ნოლრის კონსულტანტები უფასად უპასუხებენ. წინა შემთხვევაში ძალიან დიდი დატვირთვა იყო ამასთან დაკავშირებით, მით უმეტეს განსაკუთრებით მაშინ, როდესაც 5-იანი დაემატა მობილური ტელეფონები აკრეფვის დროს, ასევე 2-იანი როცა დაემატა ფიქსირებული ტელეფონის ნომრებს და 7 ციფრა გახდა, ძალიან დიდი დატვირთვა ჰქონდა. ამ შემთხვევაშიც ჩვენ ველოდებით, რომ დატვირთვა იქნება, თუმცა ჩვენ ყველანაირად ვსაუბრობთ რო ტექნიკური თვალსაზრისით, ასევე პროგრამული უზრუნველყოფის თვალსაზრისით. საქართველოში მოქმედი საგანგებო სამსახურები ნუმერაციის ახალ სისტემაზე სრულად 28 ნოემბრიდან გადავლენ.